მზიან ველზე, რომელსაც ვერდელიას ველი ერქვა, იდგა ძველი, თბილი სახლი. მას ჰქონდა ზურმუხტისფერი სახურავი, თბილი მოყვითალო-თეთრი კედლები და თაღოვან ხის კარიბჭეზე ბრინჯაოს მზის ემბლემა. სახლს უკან იყო ბაღი. ისეთი ლამაზი, როგორც ზღაპარში. ბალახი იყო ისეთი რბილი, თითქოს მიწას მწვანე საბანი ეფარა. ღვავილოვანი ხეები თაფლის სურნელს აფრქვევდნენ. შადრევანი კი ხალისიანად წკრიალებდა. ყოველ შუადღეს სოფლის ბავშვები აქ მოდიოდნენ სათამაშოდ. ხეების ჩრდილში ერთმანეთს ამბებს უზიარებდნენ, შადრევანთან თამაშობდნენ და იცინოდნენ ისე, რომ ჩიტებიც უერთდებოდნენ. ერთ დღესაც სახლს პატრონი დაუბრუნდა. ძალიან დიდი გოლიათი, რომელიც შორს მცხოვრებ ბიძაშვილს სტუმრობდა. მას უყვარდა სიმშვიდე და წესრიგი და ვერ ხვდებოდა რამდენად მნიშვნელოვანი იყო ბაღი ბავშვებისთვის. როცა ნახა, რომ ბავშვები დარბოდნენ და თამაშობდნენ, მოიღუშა და დაბალი მკაფიო ხმით თქვა: ეს ჩემი ბაღია. მე ის სიმშვიდისთვის ავაწყვე. აქ არავინ უნდა დარბოდეს. ბავშვები გაშეშდნენ, გოლიათთან მანამდე არასდროს უსაუბრიათ. სცადეს აეხსნათ, რომ ყვავილებს უვლიდნენ და არც ერთი ტოტი მოუტეხიათ, მაგრამ გოლიათმა მათ არ მოусმინა. მან ბაღს გარშემო მაღალი კედელი შემოავლო და ჭიშკართან წარწერა ჩამოკიდა. შესვლა აკრძალულია, გთხოვთ არ ითამაშოთ. ბავშვებში სევდამ დაისადგურა. მათი მზე ღრუბელმა დაფარა. იმ დღის შემდეგ უცნაური რამ მოხდა. ველი მზიანიც იყო და თბილიც, თუმცა გოლიათის შემოღობილ ბაღში ზამთარი შემორჩა. ხეებს ყინვის ქურთუკები ეცვა. ბალახი დადუმდა და გამკაცრდა. შადრევნის ხმა ჩურჩულს დაემსგავსა, მერე სულად ჩამქრალა. ჩიტებმაც კი დატოვეს აქაურობა. თითქოს ბაღი სუნთქვას იკავებდა და სიცილს ელოდებოდა, რომელიც აღარ ისმოდა. თავიდან გოლიათს სიმშვიდეს სიამოვნებდა. ბრინჯაოს მზის ემბლემას აპრიალებდა, ბილიკებს გვიდა. მაგრამ სიჩუმე მძიმე გახდა. ბაღი აღარ ყვაოდა. არც შრიალა ფოთლები, აღარც სურნელი, არც ჩიტების ჭიკჭიკი. გოლიათი ფანჯარასთან იჯდა და შიშველ ტოტებს უყურებდა. მის გულში სიცარიელე და მარტოობა ცემდა. ერთ დილას გოლიათი ხმაურმა გააღვიძა, რომელიც დიდი ხანია არ გაეგონა. ნიავის მოტანილ ხითხითს გავდა. შეუძლებელია, ჩაიბუტბუტა მან. ისევ მოისმინა. პასუხად პატარა ჩიტის გალობა მოესმა. ფანჯარა გააღო და რბილი, თბილი ჰაერის სუნთქვა იგრძნო. ნუთუ ეს სიმართლეა. შეუმჩნევლად მივიდა უკანა ჭიშკართან და ღრეჭოში გაიხედა. ბაღის კუთხეში, სადაც კედლის ქვებს შორის მცირე ნაპრალი იყო, რამოდენიმე ბავშვი შემოსულიყო. არაფერს აშავებდნენ. ისინი უბრალოდ ბავშვები იყვნენ. პატარა გოგონა ყვავილოვან ხესთან ტრიალებდა. ბიჭუნა ბილიკზე ბორბალს აგორებდა. სხვა კი შადრევანს ეფერებოდა, რათა ისევ დაეწყო წკრიალი. მათ გარშემო ბაღს გაეღვიძა. თოვლი დადნა. ბალახმა თავი ამოყო. ყვავილოვანმა ხემ ვარდისფერი და თეთრი ლენტები შეარხია. ჩიტები ტოტებზე დასკუპდნენ და სიმღერა დაიწყეს. გოლიათის მზერა ყველაზე პატარა ბავშვზე შეჩერდა, რომელიც ისევ გაყინულ ხესთან იდგა. ბავშვი ხელს იშვერდა, მაგრამ დაბალ ტოტს. ვერ სწვდებოდა. გოლიათმა გულში ჩხვლეტა იგრძნო. ჩუმად შევიდა ბაღში, ფრთხილად რომ არავინ შეეშინებინა. ბავშვები გაიყუჩნენ. გოლიათი ყველაზე პატარა ბავშვთან მივიდა და ნაზად ასწია იგი ყველაზე დაბალ ტოტთან. ხემ ბედნიერად ამოისუნთქა. ყინული დაიბზარა და ჩამოცურდა. ფოთლები გაიხსნა და ახლოს მჯდომმა ჩიტმა თითქოს მადლობა დაიჭიკჭიკა. გოლიათმა ბავშვებს და საკუთარ ბაღს გადახედა, რომელიც სიცოცხლეს უბრუნდებოდა. მან მარტივი ჭეშმარიტება შეიგნო. ბაღი მხოლოდ ყვავილები და ღობეები არაა. ის ადგილია, სადაც სიხარული ყვავის. იგი მივიდა დაფასთან, სადაც შესვლა აკრძალულია ეწერა და კარიდან ჩამოხსნა. მის ნაცვლად კეთილი იყოს თქვენი მობრძანება დააწერა. ბავშვებმა წარწერა წაიკითხეს და ჟრიამული ატეხეს. გოლიათს, რომელიც უნებლიედ თავკერძა ყოფილა, ისე გაეღიმა, როგორც წლებია არ გაუღიმია. იმ დღიდან მოყოლებული ბაღი ყველა სეზონზე ყვაოდა. გოლიათმა დააწესა რამდენიმე მარტივი წესი. გაინაწილეთ ბილიკები, იზრუნეთ მცენარეებზე, დაეხმარეთ ერთმანეთს და დატოვეთ ბაღი უფრო მოწესრიგებული, ვიდრე დაგვხვდათ. ბავშვები დათანხმდნენ. ისინი პატარა ცოცხებით გვიდნენ, სარწყავების მთელ აღლუმს აწყობდნენ და ისწავლეს ხეების სახელები: თაფლყვავილა, ნარტიტივა და ფარანვაშლა. მათ თითოეულ ღეროზე ლენტი შეაბეს, ნაზი მწვანე ნარტიტივასთვის, ვარდისფერი თაფლყვავილასთვის და მზიანი ყვითელი ფარანვაშლასთვის, რათა დამახსოვრებოდათ და ეზრუნათ მათზე. გოლიათი აღარ იყო მარტო სული. მან უკანა ჭიშკარზე მოშვებული ფიცარი დაამაგრა, რომ არავინ წაქცეულიყო და შესასვლელთან პატარა ზარი დაკიდა, რათა მისი რეკვის ხმაზე მოსულ სტუმრებს დახვედროდა. მან დაამზადა პაწაწინა სკამები პატარა ფეხებისთვის და მტკიცე სკამები ბებია-ბაბუებისთვის, რომლებსაც ბაღისთვის ცქერა უყვარდათ. შუადღეს ის უყვებოდა ამბებს შორეულ მთებსა და ღრუბლიან გზებზე. ბავშვები კი ფართოდ გახელილი თვალებით უსმენდნენ და მირთმევდნენ ტკბილ ვაშლებს, რომლებსაც მზის სურნელი ასდიოდა. გაზაფხული ბაღს ყვავილის ფურცლებით რწყავდა. ზაფხული ხასხასა ფერებში ღებავდა. შემოდგომა კი ნარინჯისფერი და წითელი ნათებით ავსებდა. ზამთარშიც, როდესაც თოვლი ეწვევოდა, ბაღი არ გრძნობდა მარტოობას. მას თავისი თეთრი მოსასხამი ამაყად ემოსა. გოლიათი და ბავშვები კი მრგვალთოვლის ბაბუებს და ფოთლოვან გვირგვინებს აკეთებდნენ. შადრევანიც კი ბედნიერად ვერცხლისფერი ჟღურტულით ფութფუტებდა. წლებმა მშვიდად ჩაიარა. გოლიათის ნაბიჯები შენელდა. სარწყავის აწევისას მისი დიდი ხელები ოდნავ უკანკალებდა ხოლმე. მაგრამ მისი ღიმილი უცვლელად თბილი რჩებოდა. ყველაზე პატარა ბავშვი, რომელიც უკვე დიდი იყო, ხშირად დადიოდა მის გვერდით და საღამოს სეირნობისას ლამპარით გზას უნათებდა. შენ ბედნიერებით აავსე ჩემი დღეები, ეტყოდა ბავშვი. შენ კი გაზაფხული დამიბრუნე გულში, მიუგებდა გოლიათი. ერთ მშვიდ შუადღეს გოლიათი ფარანვაშლას ჩრდილში მოთავსდა. უსმენდა შადრევნის ჩუხ-ჩუხს და ფუტკრების ზუზუნს. სახეზე ჩრდილების ნაზ თამაშს გრძნობდა. მან თვალები დახუჭა და იმ დღეზე ფიქრობდა, როდესაც ყველაზე პატარა ბავშვი ხის ტოტზე ასვა. ის მადლიერი იყო სიცილისთვის, ყვავილის ფურცლებისთვის, გაზიარებული ვაშლებისა და ჭიშკრის ზარისთვის. ამ დროს გოლიათს ღრმა ძილი მოერია. ნაზი ოხრით, რომელიც წიგნის გადაფურცვლის ხმას გავდა, იგი სამუდამო ძილს მიეცა. ისეთ ნაზსა და უშფოთველს, როგორიც გრძელი და ტკბილი ნეტარებაა. ბავშვებს მეგობარი ენატრებოდათ, მაგრამ ისინი ბაღს ზუსტად ისე უფრთხილდებოდნენ, როგორც მას სურდა. ისინი ყოველთვის აპრიალებდნენ სპილენძის მზის ემბლემას, რათა ბრწყინვალება არ დაეკარგა. ისინი რეკავდნენ ზარში სტუმრებისთვის და ჩურჩულებდნენ: კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. ისინი ზრუნავდნენ თაფლ-ყვავილაზე, ნარტიტივასა და ფარანვაშლაზე. ახალ ბავშვებს ძველ ამბებს უყვებოდნენ. როგორ ელოდება ბაღი სიხარულს და სიცილს. როგორ სწავლობს გული გაზიარებას და როგორ აცოცხლებს სიკეთე ყველა სეზონს. და თუ ოდესმე ვერდელიას ხეობას ეწვევით და დაინახავთ ცოცხალ ბაღს თბილი ქვის სახლის მიღმა, სადაც ზურმუხტისფერი სახურავი და ბზინავი სპილენძის მზის ემბლემაა, ყური მიუგდეთ შადრევნის ხმას და ნიავზე მოტანილ ბავშვების სიცილს. ეს გოლიათის სახლის ბაღია და ის ყოველთვის მზადაა თამაშისთვის, ზრუნვისთვის და უსაზღვრო სიხარულისთვის.